ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა ბეთქომი. ფილმი გახმოვანებულია აჭარა ნეთკომის მიერ. დამშვიდდე. საყვარელო. ეს უბრალოდ სუდესის მარია. ყველაფერი კარგად იქნება. როცა გაიღვიძებ, ყველაფერი კარგად იქნება. დინო? დინო? დინო, შენ ხარ? არა, მომშორდე. Рад выкетит. მაგრად გავერთოთ. ყველა ერთად ვიყავით. აი, გამომართვე. ვერ ხედავ რომ ტელეფონზე ვლაპარაკობ. ეს ზედა სართულზე აიტანან. გაჩომდი რა. გუსტავ ფეხსაცმელი გაიხადა. და მოსაცმელი? რას გულისხმობ? ჩამოგედა. მაგას ისევ ჩავიცნო. მაინც უნდა ჩამოგედა. უკვე ყელში ამომევიდა ბოროტი მშობლის როლის თამაში. ყოველთვის მე რატომ მიწავს მათი დასჯა? ჩვენ ერთად უნდა ვიმოქმედოთ. დინო, ასე არ არის? ჩემი გესმის საერთოდ? რა იყო? ყოველთვის მე ვეუბნები, რომ ოთახი დაალაგონ და საშინაო დავალება გააკეთონ. ხო, ერთად უნდა ვიმოქმედოთ. მადლობა. გეყოფა, ხომ იცი ვერ ვიტანს დონას? რომ გითხრა სამყარო სახსასრული დადგათქო, შენ მაინც დონას დაიწყებ. გახსოვს ფეხზე მაცივარი რომ დამეცა? წავიდეთ? კი, წამოდი. სორგენფრიში გადამდები დაავადება სოლგარდენის თავშესაფარს მოედო. რვა მაცხოვრებელი მძიმე მდგომარეობაშია და საავადმყოფოშია გადაყვანილი. წავედეთ ზურფასო. Ha ha ha.
გაჩერდი, გეყოფა. დინო, ნადირობის ლიცენზია უჭველი უნდა აიღო. ეს ვერ გარგირა. მოგეწონება. დილას ყავი დაიწყებ და მზის სამოსვლისას ნადირობით დაკავდები. მერჩევნია სუპერმარკეტში ხორცი ვიყიდავ. ისინიც ადრე იხსნებიან. საქმე ხორცი კი არა, ნადირობაშია. მოზღვაობულ ენერგიაში და... უკვე დესერტზე გადახვალეთ. ლუტს დამისხა. კი. გონი აღარ სონთქავს. ვინ? ტელევიზორთან ჩაყვინთა. ვისი ამბა? რა მოხდა? ამბობს ვიღაც არ სონთქავსა. საცხოვრო? კონგესტაინის რა ნომერში? დამიკავა. წამოდი გვაჩვენე ვინ ვერ სონთქავს. კონგესტაინის რა ნომერი არა? სასწრაფოს დაურეკავ. გუშინ გავისევნე და არაფერი ჭირდა. დინო შიგნით შევა და შეამოწმებს. ჩვენ კი სასწრაფოს დაურეკავთ. კარგი აზრია. იქან დამხვდა. მითხრა ტელევიზორთან იწვა გალურჯებულიო და. რატომ იყო გალურჯებული? ეტყობა ასე მოეჩვენა. გალურჯებული იყო, რადგან მკვდარია. მართლა? არა, არავინ მომკვდარა. მოხუც დავიწყდა, რომ ისე ქმარი ლოგინში იწვა და ხვრენავდა. არა, პარამედიკებმა მისი ბავნა ვერ მოახერხეს. იქნებ დავიწყდა, რომ ისე ქმარი სასეირნად გავიდა. რატომღაც ეს ქალი გაფანტული მომეჩვენა. არა. ეგეთი გაგიჟებულიც არ იყო. მან თქვა რომ მისი ქმარი გაყინული იყო. რატომ იყო გაყინული? რადგან მკვდრები გაყინულები არიან. არა, გადღვევს. არავინ მომკვდარა და არავინ არის გაყინული. მოხუცი კაცი აფთიაქში წავიდა რათა ხველების წამალი აყიდა. ასე არ არის, დინო? დინო? რა არის? არ მეთანხმები? ხო, ხო. ფონების სამალი იყიდა და პირიდან ცუდი სუნის მოსაშორებელი პრეპარატი მოითხოვა. ვაი, მე ხუტუნა მონსტრად ვიქცევი. გამარჯობა. რანქუია. რაში გაინტერესებს? მეზობლები ვართ და ერთმანეთს ვიცნობდით. სონია მქვია. გუსტავე. მე გუსტავე. კარგი გუსტა. დროებით. სად მინდიხარ? ეს სანაგვე უნდა დავათვალიერო. გაგიმართლა. რა? შემიძლია ტური ჩაგიტანო. ბევრ დროს არ წაგარცხა. გვირდები. ქაზა. აბა, რა სიტყვა?
Ninos? Ninos? Ai, turmas satqapilxar. Modi chemtan. Xomar kshia. Ակրասակետպ խոլմը։ Բազը միմ դիվարը, թևս վիճարը։ Թևս։ Հո, էրդ խելմի թևս հավա։ Ուպրող շիրատ մուսիկաս ուսմը։ Վեծավի դամ սուամը։ Կարգե։ Մոծը։ Մատ լուվա մագրամ մե ուպիլ տրո սիգարետի մի Մամա շանց մե որը բինոգ լխոմ առակուս։ Արա։ Կարգի։ Նամ շույդ նեմ, սխովոլի սխմանի խով։ Ձամուդի, ռաղացած գաչույնամ։ Պոլիսիա դա ջանդասույ սամինիստրո դրոյբից ազգրեպսաց ասեպս դա Սորգոն պերիս մոկալակ էպս տխոսրոմ Պրենդվիկս կլաուս դալսիս գադակոտիս ծերտիլ սարմի ուախլոբնեն։ Սավուբարիա Սիրգեն պրիս դա վայրումս շորիս տերիտորիազը։ Ջանդացույս ամինիստրոշ եսխադաբերով սագանգաշու արապերիա։ Դամադեպի սաղմոչանի շենտխոշի արձախույդը ծամոտղոպաշի դա արմիակ իտխոտ ոջախի սակիմս։ Սգալսի սիտուացիս դրոս դարեկետ նոմերսը 13-19. Մայ, շիգնի չեմ ադի, ծամ ադի, շենի տելևիզորի չավտոտ, կամ իշույն։ Գանգարշի սխմագա իսմա։ Պոլիցիակ զիզ գատավուս խրիպաս մոյտխոս սրատաս Սորգեն պրշի դամխմարի ձանլեբի շեմ ուվիտնը, դավոդեբի շեմ տխոշի դարեկատ միտտե բուլց խելխասը։ Գուստավ, շեղ հետա։ Ունդա գույթ հրասյան դատիխար, բավոշը խոմար վարարա, էպիդեմիս գարձելի բիզոնը շիվարդը պիկնիկիս դրոն ամդուլ դարա, արվի սոտերոմ ասեիխո, մա գիտոմ ունդատ կասյան դատիխար, ծատ դիշեն է, շեն առաստրոս արմիս մեն։ Բալիշիս կոշեն դեպ պուլսարը։ Կարգիրա, ասի ձախի, պրենա մի արսի միզլիա։ Չեր արդագույ սրուլ է բիա։ Մեն դավա սրուլ է։ Արապեր գիճամի է։ Եգուկ է դանաշավուլի է։ Արարատ կմայուն դա արարես։ Գուստամ մույսադը։
რა არის? Hey. Come in. შეიძლება შემოვიდე. ახალი თამაშია. ძალიან ძალადობრივი თამაში ჩანს. ხო. ახალი ამბების ყურებას გავს. მაგრამ რეალური არაა. ისე ძალიან დიდ დროს ოთმამ თამაშს. შენ უფრო დიდ ხანს უყურებ ტელევიზორს, ვიდრე მე ვთამაშობ. ხო. შემდეგ დღეში შევიდნენ. ტელეკურა ერთობოდნენ და თამაშობდნენ. ალექსანდრეს მშობლებმა თქვეს. მოდი კიდევ წავიდეთ ტყეში. შემდეგ კი დიდხანს და ბედნიერად ცხოვრობდნენ. სულ ეს არის მეგობარო. დედა, რა იყო? იმედი მაქვს შენამდე მე მოვკვდები. დღეს ამბობ საყვარელო. არ მინდა რომ გავურჯებული და გაყინული გნახო. მაგას ნუ ამბობ. შეიძლება არასდროს მოვკვდათ. მეცნიერები საწამლოს იგონებენ, რათა სამუდამო ცხოვრება გვიბოძონ. და რომ ვერ მოასწრონ, მოასწრებენ საყვარელო. გეყოფა. ბოს კარგა ჩერდები? Боска. Боска. Алиса, квинме. Клаус. Клаус, შენ დაბრუნდი. კარგად ხარ?
შეეძინა. სახში შედე. რა ხდება? შიგნით შედე. არ მეტყვით რა ხდება. შენდი შიგნით. ნუ მემუქრები. რა ქვია? ახლავე შიგნით შედე. იმოძრავე. ეპიდემიის გავრცელებამ სორგენ ფრიში უამრავი ადამიანი მსხვერპლად და მის საპასუხოდ მთავრობამ საქმეში სპეცრაზ მიჩართა. ეროვნული შრატის ინსტიტუტი ცდილობს ვირუსის ემოცრებას. რატომ არ ამბობენ რამდენი ადამიანი მაქა? ეს არც ესე უცნაური მოვლენაა. 80-იან წლებში ფეხბურთის სტადიონზე მთლიანი ტრიბუნა ჩამოიქცა. პანიკური ქცევის დროს ხალხმა ერთმანეთი დახოცა. ერთ ადგილზე რომ გაჩერებულიყვნენ, აუცილებლად გადარჩებოდნენ. პოლიციას პანიკის თავიდან აცილება სურს, ამიტომ უნდა დავემორჩილოთ. მაგრამ თუ ტრიბუნა დაინგრა, მაშინ უეჭველად მოუწევდათ გაქცევა. გუსტავ, ლუდი პოზიტიურზე გამომახვილოთ ყურადღება, კარგი? რა პოზიტიურზე? ერთად უფრო მეტ დროს გავატარებთ. ჯერ ხელები დაისვალეთ და შემდეგ წაისვით სუპი. ხელების დაბანა მინიმუმ 15 წამი უნდა გრძელდებოდეს. დაიმახსოვრეთ. საჭიროა ხელების თითის წვერების, ხელის უკანა მხრის და მაჯის კარგად გასუფთავება. საპონი გადადეთ და ხელები გაიმშრალეთ. დისემინაციის თავიდან ასაცილებლად ხელების სუფთა ჩენარჩუნება საუკეთესო გზაა. გააჩერეთ. მანქანა გააჩერე. მანქანა მოატრიალე. უკან. წადი. ცეცხლი. პირი გააღეთ. პირი გააღეთ. მადლობა. შემდეგი. პირი გააღე. მალე ეს ამბავი დასრულდება და დასასვენებლად წავალთ. შემდეგი. მე მიდი. მიდი. მალე ყველაფერი დასრულდება. პანჯერესთან მოიყვანე. სამამდე დავითვლი და გააღე. მიდი მაი. დაუჩქარეთ, მაი პირი გააღე. ზორგენ ფრიში დროებით ახალი საავადმყოფო გახსნეს. ქრისტიან ანდერსენი, ეპიდემიოლოგის პროფესორი, ამ სამედიცინო დაწესებულებას სათავეში უდგას. სოფლიო საუკეთესო ექიმებთან გვაქვს დონა და თუ საჭირო გახდა ასობით პაციენტს მივიღებთ.
ჯერჯერობით რამდენი ადამიანი ამ გვდარი? მაგაზე კომენტარს ვერ გავაკეთებთ. წამალი როდის გექნებათ? ჯერჯერობით კონკრეტული წამალი არ გვაქვს. შევდივართ პაციენტების და მათი ოჯახის წევრების მდგომარეობაში და შეგნებულად არ გაჩვენებთ პაციენტების მდგომარეობის სამსახველ ფოტოსურათებს. ანა, უკანასკნელად გეუბნები, მე არ ვარ დაინფიცირებული. ხელი გამიშვი, გამიშვი. ანა, დამშვიდდი. კარი დახურე და შიგნით ჩადი. ახლავე. გამიშვით. კარი დახურე. გამიშვით, გამიშვით. მოშორდი. ამას შეხედა. მიდი გასინჯა. ვიდეოს იღებ? ხო. მე ცუდად მექსავით. ახლა ყველა ბედნიერია. დაუჯერებელია. მოიცადეთ. მოიცადეთ. Сумеса. Ай. გვერდი თუ არაც ექსპერტები ვირუსის გამომწვევ მიზეზებს ადგენენ და შესაბამისი ანტიდოტის დამზადების ხერხებზე მუშაობენ, მაგრამ კონკრეტულ შედეგებზე ლაპარაკეთს კი ზედმეტია. ახლა ანალიზების შედეგებს შტატებში ეცნობიან. რუსეთის დაავადებათა კონტროლის ცენტრის სპეციალისტები სორგეფრისთან ლაბორატორიას აშენებენ. იზოლაციის ზონის საზღვარი ვაიმარის ქალაქამდე გადაწიეს და შეიძლება სიას ქალაქი ლინგბიც მიემატოს. ორას მეერთე ავტობანი ჯერ კიდევ დახურულია. გამომართვე. გაზი აღარ გვაქვს. იზოლაციის ზონაში შეღწევა არაერთხელ სცადეს, მაგრამ არმიამ მათი შეჩერება მოახერხა. რატომ გათიშეს ინტერნეტი? არ შეიძლება პროტესტი გამოვთქვათ? ისევ ის ხმა ისმის. ყოველთვის საქმე გვესმის. უკვე აუტანელია ეს ყველაფერი. როლის ხმა ისმის.
და ბარაგონიათ. ფიქრობენ რომ აქ ბედნიერები ვართ? იმ დღეს მე რა საკეთებ? ისევ იქცევიან. სონია სახლში ვიღაც სამეს. მომგითხარი ხვრელი ამოკერეთქო. მომისმინე. ნუ აზვიადე. გიჟები არიან. რისთვისაც სერიოზული მიზეზია გუსტავ. გუსტავ. გაჩერდი. სონიას უნდა უშველო ხელი გამიშვე. რის გაკეთება საბირემ? ვერაფერს ვეზამთ. ვერაფერს. ჩვენს ოჯახზე იფიქრე. დედა შენზე, და შენს პატარა დაიკოზე. ვერაფერს ვეზამთ, გუსტავ.
ანა. ისინი მიდიან. ანა. ანა, ჩემი გესმის? ანა. ანა? ანა. ანა, გაჩერდი. გაჩერდი, ანა. გაჩერდი. Густав. Густав. Саджандабаში წახვიდე. ნახე როგორ ესრიან პაციენტებს. რას ამბობ? სკოლაში ხოცავენ მათ. რატომ? არ ვიცი, მაგრამ დავინახე. ჯარის კაცები პაციენტებს ხოცავენ. მამა, ახალ ამბებში გვატყუებენ. მოვიკარკა? შეიძლება შემოვიდეთ? სონია და დედამისი მოვიყვანა. გუსტავმა გითხრა რომ შეგვეძლო გადმოსვლა. არა. აქ შემოსვლა შეიძლება. ჯობს თქვენ სახლში დარჩეთ. თუ სახლში დარჩებით უფრო უსაფრთხოდ იქნებით. ამის მეტი საჭმელი არ დაგრჩა. და ახლა მათაც უნდა გავუყოთ. და იქნებ დაავადებულები არიან, იქნებ ჩვენს მოსაკლავად გადმოვიდნენ. სულ გაგიჟდი ხა? მის მასიცხიან მაქმარმა სახლიდან გამოყარა. თუ არ არიან დაავადებულები, მაშინ სახლში უნდა დაბრუნდნენ. კარგი, მიდი უთხარი რომ წავიდნენ. ეგ შენ უნდა უთხრა. რა სიტყვები გუსტავი და მაი მარტო რომ ყოფილიყვნენ? მაგრამ არ არის. შეიძლება მათ ადგილზე ჩვენ ყოფილიყავით. გამარჯობა. გამომართვა. მადლობა. ეს რა არის? мама ჩემი თავს დაესხა. სულ გაგიჟდა ის კაცი. თლის მომენტმა პლასენტი. კარგი. აბა ხვალამდე. ხო, დროებით. ილიმა. მამა. მანქანაში ყველა ჩამოტავეთ. უნდა დავიცადოთ. სანამ დავირუსდებით და გვესროიან. უნდა დავიცადოთ გუსტავ. გიშენია? ხო, მიშენია. ჰელო. გამარჯობა. რომელი ხარ? არის მანდვინმე. რა გინდათ? წანდით აქედან. მოგშორდი, საჭმელი არ გვაქვს. ფილმს წარმოგვიდგენთ აჭარა.com. ფილმი გახმოვანებულია აჭარა.com-ის მიერ.
წავიდნენ. რა ხდება? ციგნის კარა დააწია. კარგი აღეთ. გასპარია. არ გაღო. გუსტავ. კარი ჩაგედა. რა ხდება? უნდა წავსულიყავი, მაგრამ ვიღაც დავინახე. არში გამისტროლე და შევაშინე, მაგრამ ისინი თავს დამესხნენ და ყველანი დავხოცე. რა უნდათ? არ ვიცი. ახლა რა ვქნათ? სამზარეულოში გავიდეთ. მივდივართ? არა, არსად არ მივდივართ. მამას უთხარი, რომ ბილეთები შეამოწმოს და ჩანთები ჩაალაგოს. დედა, ჩვენ გუსტავოს სახლში ვართ. მიდი, ძილი განაგრძა. როცა ავტობანზე გავედე, მათ გზა გადაკეტეს. იქ სრული ქაოსია. ყველაზე საშინელი რამ, რაც ჩემს თვალწინ მოხდა, იყო პატარა გოგოზე თავდასხმა. ისინი არავის ინდობენ. მე გაქცევა მომეწია. უნდა დავიძინოთ. პირველი მე ვიდა რაჯა. როგორ არის დედაშენი, სონია? უკეთესად. Kom, sæt dig ved min side, mor, og syng en lille sang.
Деда? Там еще где-то. Вицуйс. Шинаган от вицуй. Деда, там еще где-то. Νίνος. Νίνος. Νίνος, σε αργήνα χαύτ. Κούρτουλ, εμπή όλο τους πόλο μενσάλς. Чем мне говорить о вести шулестуис? Овол куира сахал курдгал скидуланда. Адгани синих шинади паребодны сахлидан. Роцай сам бы уйдя срул деба мидашен, ура хал курдгал свегидит. Маграм мем холод нину семинда. Ակետան ունդը ծավիտետ։ Հո, մագրեմ ջեր տերիտորիան ունդը դավ զորոտ։ Որիկացիս գաշվեր բասակ մարիսի եքնեմա։ Մեծ ավա։ Չեն ասիսամ։ Մեն ասիսամ։ Մեծ ամա։ Արաբուստամ։ Մեծ ավա։ Մեծ ամա կովե։
ეს გაფრთხილება. დატოვეთ მიმდებარე ტერიტორია. სამ დაცვაში ცეცხლს გავხსნით. ერთი. ორი. სამი. გაწაკე. მე გაუჩინარდა. ვეღარ პაულობ. იია სონია. სონია აქ დარჩი. Gustav. Mai. ჩემი შეყვარებული ხომ არ გინახავთ? ვიღაც კაცი დაგვესხა თავს. არ გინახავთ? ლარს? ლარს? ლარს. მოკეთე.
Gasper. Мадлоба. Ну მეუბნები მადლობას. კიმაკეს. ოთი მომეცე. სერიოზულად მეუბნები? კიმა. ოთი მომეცე. სახში ორი ბავშვი მელოდება. ხელცარიელი ვერ დაუბრუნდები. მომეცე წეული ყუთე. Ninos. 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 Elna? Elna? Ninos se argina khaws. Har argina khaws. Mai? Mișule, deda. Mai. Mai. Dino. Khalshe aiqona. Zavodit. Gaikese. Zamodit. Irbinet, Gustav. Sonia. Sonia. Цодахнит бауштан марто дамтове. Радом. Это он блин, лисим. Гони мале мацаемс гавсеба. Ара. Ара. Гайзие. Дино. Гачерди. Дино. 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 Гачерди.
Sonia, strafad. Gustav, გაიქეცი. დამშვიდე საყვარელ. ეს უბრალოდ ცუდი სიზმარია. ყველაფერი კარგად იქნება. როცა გაიღვიძებ, ყველაფერი კარგად იქნება. ახლა კი დაიძინე. Dino? Dino, შენ ხარ? Moshordi. Ara. Maus Moshordi Bernio. Ara. Maus Moshordi. ფილმზე მუშაობდნენ მსახიობები: ლაშა ბახტაძე, ციკო ინაური, ხმის რეჟისორი მირიან ტორონჯაძე. გახმოვანებულია აჭარა ნეთკომის მიერ.